დღევანდელი ჩვენ გადაცემის სტუმარია მწერალი დათო ტურაშვილი. დიდი მადლობა, რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხართ. მიხარია, რომ დღეს აქ ხართ. დიდი მადლობა პირიქით, რომ ასეთი სურვილი გაგიჩნდათ და დამპატიჟეთ. მკითხველების უმრავლესობა გიცნობთ როგორც ჯინსების თაობის ავტორს. ეს წიგნი თორცლები გამოვიდა 2008 წელს და დღემდე საკმაოდ აქტუალურია და თითქმის სულ არის ბესტსელერებში, რაც იმას ნიშნავს, რომ მკითხველებს როგორც მინიმუმ ძალიან აინტერესებს ეს ისტორია. როგორ ფიქრობთ, რა არის წიგნის წარმატების საიდუმლო ერთგვარი? დიდი მადლობა შეკითხვის, მაგრამ როგორ გიხსენებთ წიგნის წარმატების საიდუმლო? ძნელია ზუსტად თქმა და კონკრეტულად რა არის. შეიძლება ბევრი მიზეზი იყოს, შეიძლება ერთი იყოს, ამაზე არასოდეს არ მიფიქრია. მე მგონი არცეთ მწერალი არ ფიქრობს წიგნს უწესო, წარმატებული იქნება თუ არა მისი წიგნი და რა იქნება საიდუმლო. მე მგონი უბრალოდ ადამიანები მეტო წერენ, რომ წერენ. მეც ეს წიგნი მეტო დავწერე, რომ შევატყე, რომ ძალიან მაწუხებდა ეს ამბავი და არ მასვენებდა და ბევრი შეკითხვა მქონდა და იმ ბევრი შეკითხვაზე პასუხი არ მქონდა, იმიტომ რომ ეს ამბავი რომ მოხდა, პატარა ვიყავი, მაგრამ საბჭოთა პერიოდი იყო და ანუ ერთი მხარე ვიცოდით მარტო ამბის, რომ ესენი იყვნენ ბანდიტები და კრიმინალები და ტერორისტები და აი მეორე რომელსაც არ გვეუბნებოდნენ, ის მაინტერესებდა. ანუ ოფიციალურად ვიცოდი რაც იყო და სინამდვილეში რა იყო ამის გაგება მიდოდა, მე დავიწყე ბევრს ვეკითხებოდი და ეს ადამიანები ჩემზე უფროსები იყვნენ. მე მათ პირადად არასოდეს შეხვედრილო და არ ვიცნობდი, მაგრამ მაინტერესებდა ხა მე რო ყოფილიყავი მათი თანატოლი ან მათი მეგობარი და რო ეთქვა ჩემთვის რომ ასეთ რამეს აპირებდნენ, აი მოხვდებოდი თუ არა იმ თვითფენავში, ყველაზე მეტად ეს მაინტერესებდა და ესე იგი რა ხდებოდა იმ თვითფენავში. ამიტომ და გადავწყვიტე ამ წიგნის დაწერა და რაც შეეხება ხო თქვენ რასაც ამბობთ, წარმოიდგინეთ ეს წიგნი არის უკვე 17 ენაზე თარგმნილი და რამდენად თელოდით? ამაზე არ ვფიქრი, ამაზე ხო გესმით, ეს როგორც ერთხმა ექიმმა მიჩია კლინიკაში მოვხვდი და ეს რთული ოპერაცია გამიკეთეს, იმდენად რთული რომ ერთი წელი ვიყავი ცუდად და მე ექიმმა მითხრა რომ ეს არა კარგმა ექიმმა რომ ყველაზე კაი გამოსავლე რომ რაც გაწუხებს და ძალიან მაწუხ, ძალიან დეპრესიული პოსტ ოპერაციული ის ქონდა რა პერიოდი, მითხრა რომ რაც გაწუხებს უნდა მოყვე ან დაწერე ან დაიწყე მოყოლა. ხო და ესე ვიყავი ხა რომ ახსენდება, ეს ამბავი მაწუხებდა უბრალოდ სანამ არ წიგნათ არ ვაქცი, ანუ სანამ წიგნათ არ წიგნის ზენით არ მოუყვები, სულ მაწუხებ. ახლაც მაწუხებს, იმიტომ რომ პასუხები კიდე არ არის ბევრი შეკითხვაზე და პოპულარობა რაც თქვენ ამბობთ, არ ვიცი ხა ამაზე არ მიფიქრია, ხო გეუბნებით, მინდოდა რომ ეს ამბავი მომეყოლა და 17 ენაზეა უკვე თარგმნილი და უკვე 15 ქვეყანაშია გამოცემული. ეხლა მე ამ წიგნის გამო სხვა ქვეყნებშიც ვარ ნამყოფი და ესე იგი ბევრი ის მომისმენია შეკითხვა, ბევრი დიდი ინტერესია. ეხლა მარტო საქართველოში ხო არ არის? საქართველოში ვიცი რაღაც ისიც მომწეს. ანუ ბიბლიის ის 10 წლეულის რა ქვია ყველაზე ბესტსელერის სტატუსი ერთხელ ხდება. მაგრამ ეს ხო ისეთ ეხლა თქვენ ხო იცით, თქვენ წერალი ხართ და იცით რომ ეს არ არის მწერლისთვის ის მნიშვნელოვანი მეთომეთეს წერის პროცესში. ხო, მთავარი წერის არის თვითონ წერის პროცესი. ანუ ამას არაფერი არ ჯობია, არც მანამდე, არც მერე და გასაგებია რომ აი სხვა შეზე რა მახსოვს იცით, ეხა მახსენდება ხოლმე ამას რომ მეკითხები რომ ესე იგი ვიფიქრე რომ დავწერო ისეთი წიგნი, ისე დავწერო რომ გამდეს კინოფილმს, ანუ აი ადამიანი რომ ზის დარბაში, ანუ რო კითხლობს, რო წაიკითხავს მეთქი ამ წიგს, წარმოიდგინოს რასაც კითხლობს ეკრანზე, რომ არის კინოთეატრში და ამიტომ ქვია პირველ ვერსიას ასე ქვია კინორომანი, რომ ანუ მინდოდა რომ ეს კინო ენაც ყოფილიყო და ლიტერატურული ენაც და ხო და ბევრი ამ ბეჯერ მომისმენია რომ ძალიან ხშირად რა საქართველოსიც და უცხოეთშიც რომ ესე იგი რო იწყებენ მე ვერ წყდებიან, ანუ აი როგორც საინტერესო ფილმს რო უყურებ ხო ვერ მოწყვები, ეხა შეიძლება დააპაუზო, მაგრამ ადრე ხო არ იყოს, ანუ ყველა ვარიანტში ვერ მოწყვებოდი უნდა გენახადო ხო. რა ვიცი მე ვერ გეტყვით, აი მკითხველებს უნდა კითხოთ ესა, ალბათ კითხველებმა უფრო ვიციან რა არის ამ წიგში ასეთი განსაკუთრებული, იმიტომ რომ იმდენი მკითხველი ყავს და ისეთი რომელსაც რომ სხვა წიგნიც კი არ აქვს წაკითხვა, ასეთი ხშირად მომისმენია რომ მეუნებდნენ მშობლები, რომ იცით რა თქვენი წიგნი არის პირველ რიგში შემაშუმა წაიკითხა. Ну, а сейчас могу говорить, что комплиментия, да, это кай амбове. Чуди амбове, я что, чем ты нам дети не ара утрат, ну, ძალიან чуди амбове, მაგრამ ну, მეორე схრიу, რა ქვია. ერთხელ ჯემპრი მომიტანა ხალხში ერთმა ქალბატონმა. ხო და ძალიან გთხოვთ გამომართვითო და ну, მომერიდე ხო. ჯემპრი ეს ხერ. ხო და თქვენთვის მოგხსოვე და გამომართვით, იმიტომ რომ თქვენი წიგნი როარ წაიკითხა, ჩემშვის, ალბათ, სხვა წიგნებსაც არ წაიკითხა, ну, იმდენად ის აღმოჩნდაო ეს წიგნიო, ესეთ რამეს მეუბნებოდა, რომ მე დაიწყო სხვა წიგნების კითხვას და ეს რა თქმა უნდა მიხარია მონებრივია და
კითხველი არის ყველაზე მთავარი ხო ის ამ წერილისთვის. დანარჩენი ყველაფერი ხა ჯილდოები და პრემიები და იჯემპრები გამიხარდა ნუ ხა პრემიები და ისე. ალბათ ყველაზე გავრცელებული კითხვა ამ წიგნის შესახებ არის მუდმივად გეკითხებიან ამას მკითხველებიც ჟურნალისტებიც წიგნის პერსონაჟები რეალური ადამიანები თქვენთვის იყვნენ ტერორისტები თუ გმირები რომლებიც საბჭოურ იდეოლოგიას დაუპირისპირდნენ იცით რა მე ასე ალბეთ მომისმენია კი რომ ზოგისთვის ვიცი რომ არის გმირები არიან რაღაც ორი უკიდურესობა ხო არის მომისმენია რომ ჩოლები ტერორისტები ეხა ასე რომ შეხედო ეხა თვითონაც გატაცების ცდელობა არის ტერორიზმი გინდა ცუდი საბჭოთა კავშირიდან გაიტაცო და გინდა გადასარევი იაპონიიდან ანუ მიზანი ამ არამარტო საშუალებას მაგრამ მე ასე არ უყურებ არც ლიტერატურას და არც ცხოვრებას რომ ასე მარტივად დავყო რომ ან ტერორისტი ან გმირია მე მათ უყურებ როგორც მსხვერპს ეს არის ადამიანები რომელმაც გადადგეს ასეთი თავგანწირული ნაბიჯი ანუ ასე სასოწარკვეთილი ნაბიჯი იმის გამო რომ სხვა გზა არ ქონდათ ის ყველაფერი რაც მე რაც მომისმენია რომ როგორ არ ქონდათ სხვა გზა სუ საბჭოთა ხელისუფლების მიერ შეთხზულია რომ მათ გადაიღეს სიუჟეტი ერქვა ბანდიტები რომ ამ ბანდიტებს სხვა გზა არ ისა თითქოს ისა სხვა გზაც ჰქონდათ არანაირი სხვა გზა არ ჰქონდათ და გეტყვით ძალიან მიჟის ლაპარაკი და მე ვერც რა ვიცი ვერც როდის ვიტყვი ვერ ვიტყვი არა მაქვს მე ამის უფლება რომ სულად გამოჩდება ეს ევროწყობის მეკანება იქნება რომ ხო მაპატია მაგრამ როგორ ხო მაპატია ანუ რო დავიწყე ამ წიგნის წერა ხო რამდენი გამოკლევა და ის ქონდა. ეს აღმოჩნდა 45 შემთხვევა წარმოგიდგენიათ რამდენი ადამიანი ყოველსა საბჭოთა კავშირიდან გაქცეული უნდა და თვითფინავის გატაცება უნდა. 45 შემთხვევა ეს. და ისე მოხდა რომ მათ წინ ვინც გაიტაცა წარმატებული აღმოჩნდა. ანუ იგივე მარშრუტი გაიარეს თბილისიდან ბათუმის რეისი გაიტაცეს და დაჯდა ის თვითფინავი თურქეთში ამერიკულ სამხედრო ბაზაზე და ლიტველები იყვნენ და გადარჩნენ. ანუ გამოუვიდა. ესენი ამათაც იფიქრეს, იმიტომ გარისკეს რომ ჩათვალეს რომ გამოუვიდოდა. ეს წიგნი რომ გამოდიოდა ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად ჰოლანდიაში, გერმანიაში, კანადაშიც კი გამოცემული. სპეციალური თავი დამაწერინეს, რომელიც ქართულ იმაში არ არის. თქვენ ქართულად გაქვთ წაკითხული. იქ ვერ წაიკითხავთ ამ თავს, იქ არ არის ეს თავი. ეს არის სპეციალური თავი დასავლეთის მკითხველის, ვინც არის საბჭოთა კავშირში რა არის. ანუ ლაბორატორია შეიძლება იყოს ესეთი საბჭოთა კავშირში, რომ ადამიანები ჩასხდნენ თვითფინანსში და იმიტომ თვითფინანსში რომ იტაცებენ, როგორ წესი აქვთ მოთხოვნები, ხო ისე? ზუსტად ეს არის პოლიტიკური, ანუ ვიღაცის გათავისუფლებას ითხოვენ ციხი და ან რაღაც პირობების შეს. ის რომ გაქცევა უნდათ რომელიმე ქვეყნიდან, ამ გზას ირჩევენ, ეს არის ძალიან სასოწარკვეთილი გზა, ანუ ძალიან ახლოს თვითმკვლელობასთან და ტრაგედიასთან და ის სპეციალური თავი დამაწერეს, რომ მომეყოლა, მაგალითად ჰოლანდიელი გამოცემული მეუბნებოდა, რომ ვერაფერთ ვერ გაიგებს ჰოლანდიაში დაბადებული გაზრდილი, ასე როგორ უნდა გამწარდე, რომ თვითმფრინავი გაიტაცო და ისე რა ქვია, რა იყო საბჭოთა კავშირში, მოკლედ ის თავი ამაზია, რომ ესე იგი, რას საშინელება იყო საბჭოთა კავშირში, რომ ადამიანი ამდენი ადამიანს უნდა გაქცევა. ეს არის 45 შემთხვევა. როგორი კარგი იდეა და სულიც არ უნდა ქონდეს თვითფინავის გატაცება. თვითონ იმ შემთხვევაში, იქ ადამიანები, უდანაშაულო ადამიანები არიან დახოცილი. გასაგები რომ ამათ არ მოუკლავთ, ვერ დაუმტკიცეს ვერაფერი. ხო იცით, ამათ არ მოუკლავთ, ვერ დაუმტკიცეს, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა. პირდაპირ თუ არა, ირიბად და შენი მიზნით ხომ მოუკდა ადამიანი. ამიტომ გასაგები რომ დამნაშავებიან. სხვადასხვა არც ერთ ოჯახის წევრს ამ ბიჭებიდან არც ერთ ახლობელს და მეგობარს არ უთქვამს, რომ დამნაშავები არ არიან. არასოდეს. ისინი თვლიან, რომ დამნაშავები უბრალოდ არაადეკვატური იყო სახელმწიფო, რომელსაც სასჯელი. ასეთი სასტიკი და სასჯელი, ხო იცით, ისა ძალიან სტრაფად დახვრიტეს თქვენ ნახევარში. ეგზეთი რამე საერთოდ არ ხდებოდა საბჭოთა კავშირში, იმიტომ რომ გასაჩირება იყო გრძელი პროცესი. სანამ მოსკოვში ჩავიდოდა ისა გასაჩირება და უკან დაბრუნდებოდა, რამდენიმე წელი გადიოდა. ეს ისე სამაგალითო, ეს ხო სასამართლო არ იყო. სამაგალითო დასჯა იყო, რომ აღარავის გაერბედა და მისმენ ვერ გაბედა, ვერა. ამიტომ დახვრიტეს სინამდვილეში, თორემ გასაგებია რომ დამნაშავები იყვნენ. გასაგებია რომ მათ არ მოუკლავთ, მაგრამ ნუ არა სახელმწიფო არ შეიძლება ისეთი სასტიკი იყოს, როგორი შეცდომილი შეიძლება იყოს მისი რომელიმე მოქალაქე. აი ამას ამის თქმა მინდა და ეხა იქა რა თქმა უნდა შეხვედრი ქნა რომ დაждა თვითფრინავი თბილისში მოტყუებით დასვეს. ალყა შემოარტყა იმა რა ვქვი მერვე პოლკი ასეთი ჯარის დანაყოფი იყო და გაუხსნა ცეცხლი. მოწვეების ჩვენებით 15-20 წუთი მივიდნენ. ეს წარმოგიდგენთ რამხელა დრო არის რომ გაჩერებულ თვითფრინავს ალყა აქ შემოტყუდა და ესრიან იმებს თითებს იმიტომ ქონა გარტყმული რომ აჩვენებდნენ რომ იარაღი არ ქონდა. და ესრი ეგრე რა წარმოგიდგენთ ხა გასაგებია რომ შეხვედრი იქნებოდა. ნუ გასაგებია რომ ცუდი ამბავია, ტრაგიკულია. ძალიან მალე საბჭოთა კავშირი
დაიშალა და სხვა შეიძლება ისიც ტყუილია, რომ ისიც პროპაგანდა იყო, რომ წასული იყო ჩაულებრივად იმ საგზურებით, ვითომ ვინმე დადიოდა საბჭოთა კავშირში რამდენიმე გამონაკლისის გარდა. ვინ გაგიშვებდა იმენა ქვია ამერიკაში, ვისაც უნდოდა საბჭოთა კავშირში იყო ყველაზე ჩაკეტილი ქვეყანა. ასეთი მარტო ჩრდილოეთ კორეა დარჩენ, მეტი აღარ არსებობს დედამიწაზე. ვინ გაუშვებდა? ბევრს რომ დღემდე ენატრება საბჭოთა კავშირი. რა თქმა უნდა, როგორ ახსნით ამას? ძალიან ადვილად რა უნდა მაგის ახსნას. მეც მენატრება საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ახალგაზრდა ვიყავი, ჯამთელი ვიყავი, ლაღი და ბედნიერი და ამდენი პრობლემა არ ქონდა. არა, მომხრები არიან თუნდაც საბჭოური იდეოლოგიის, ენატრებაც სტალინი. რეჟიმი, ხო, შეუძლებელია ვინმეს ენატრებოდეს რეჟიმი, სადაც ადამიანებს ხოცავენ მარტო იმის გამო, რომ მეზობელს, მეზობელს დაადგანს შენს ბინას და სამი კაცი იკრიბებოდა, ხო, სასამართლოს აჭირდებოდა. სამეულ ეგრეთ წოდებული ტროიკა. თუ ვისაც ჩავთვლიდნენ რა ქვია არასასურველ პირად ხრეტდნენ ან ციმბირში ასახლდნენ 10 წელი. ეს კი არ ენატრება იმ ხალხს. მეც მენატრება 90-იან წლები იყო სიბნელე და წვდიადი იმაში საქართველოსში. და სოიოს კატლეტები ქონდა მეტი არაფერი, მაგრამ მენატრება და მივხვდი რატომ მენატრება, რომ ახალგაზრდა ვიყავ ჯამთელი და ამდენი პრობლემა არ ქონდა, ამდენი სადარდებელი საზრუნავი არ ქონდა და ეგ ჩემო მეგობარმა ამომიხსნა ეს ისო მამამისთან სულ კამათი ქონდა. მამამის სტალინის აკებდა, იმიტომ რომ ეს ეჩხუბებოდა. ერთ დღეს აღმოჩინა რომ აღარ ეჩხუბებინა. რატო აღარ ეჩხუბებინა? ბიჭო, გავიგე რატო ენატრება სტალინის დრო. იმიტომ ენატრება, რომ ისეთი ჯანმრთელი იყო. ზესტაფონიდან დადიოდა ვლადივოსტოკში, ყავდა ისა საყვარელი და სექსის გულში ზესტაფონიდან რომ ვლადივოსტოკში წახვალ. ესე იგი, რა ჯანმრთელი ხარ, რა ბედნიერი ხარ და რა ახალგაზრდა ხარო და იმისმე აღარ ეჩხუბებოდა. დახრეტა კი არ ენატრება და ადამიანების წამება. თავისთავად ენატრება ახალგაზრდა და ჯანმრთელი. სუმარტივად არის საქმე და ვისაც ესე იგი აქვს ესე იგი ეს ხიბლი და ეს სიმპათიები საბჭოთა კავშირისადმი რომელიც არ შემდგარი სოციალიზმია სინამდვილეში მეც მაქვს ასეთი მეც მომწონს სოციალიზმი მაგრამ მომწონს ჩილოდ ევროპული ანუ ჩილოდ ევროპაში არის ქვეყნები სადაც ნამდვილი სოციალიზმია განათლება უფასოა ჯანმრთელ დაცვა უფასოა ნორვეგიაში რომ იმალდება ადამიანი დასაწყისდნენ ბედნიერი როგორც ფინეთში იმიტომ რომ ყველაფერი უფასოა ერთ-ერთი რაც მას დარჩენია რომ არ იზარმაცოს იშრომოს და იყოს ბედნიერი და საბჭოთა კავშირში ეს ექსპერიმენტი წარუმატებელი აღმოჩნდა. 20 მილიონი კაცი ემსხვერპლა იმას, რაზეც ოცნებობდნენ პირველი თაობის რევოლუციონერები, მაგრამ ვერ განახორციელეს და გეტყვით რატომ. იმიტომ როგორც კი დაუშვებს ტვინი იმას, რომ ვიღაცა დაჩაგროს, ვიღაცა აწამოს და ვიღაცა დახრიტოს, იმას კეთილი ნაყოფი ვეღარ მოყვება, თორე მე ძალიან მიდოდო, რომ კაი ქვეყანა ყოფილიყო, ისა რა ქვია, საქართველოს ყოფილიყო ნამდვილი სოციალიზმი. არ გამოვიდა. გამოვიდა შვედეთში, სხვაგან გამოვიდა. ჩვენ და საბჭოთა კავშირში არ გამოვიდა, თორე განა იდეა ცუდია, თანასწორობის იდეა, მეც ახლა მეც ძალიან მომწონს ახლა, მაგრამ საბჭოთა კავშირში ის ქვეყანა არ არის. არანაირი კავშირი არ აქვს არც სოციალისტთან, არც კომუნისტთან. ეს უტყუილია. ეს უტყუილია. ეს იყო რეჟიმი, ეს იყო კონკრეტული, ისა რა ქვია, ნომენკლატურული ელიტის მართვა ამ უზარმაზარის სივცის. ოღონდ ამას წინ უძღოდა საშინელი რეპრესიები, საშინელი მსხვერპლი და ახლა იმაში რა ქვია ნორვეგიაში ერთი წვეთი სისხლი არავის დაუღრია ისე მიაღწიეს ამ განვითარებულ სოციალიზმს ნამდვილ სოციალურ იმას რა ქვია 64-ს ერთი წვეთი და აბა აქ ამდენი ადამიანი მოკლა და მაინც ვერებეჯორი მოაღწიეთ სკოლაში მაინც ტალონებს გვირიგებდნენ ხოლმე კარაქის ხო აბსურდი იყო ხო და ნუ ახლა სამ სხვაროთ გასაგებია რომ იმ ადამიანებს მეც არ ვეკამათები ხოლმე ვისაც მიწრომა ისეთი კაი იყო საბჭო მერტო შიდობაში მოგახმო რა რა უნდა უთხარ რომ ზუსტად ვიცი რატო ენატრება და მეც ხო ვიცი მე რატომ ენატრება ჩემი ბავშვმა მორჩა არ ვეკამათები ისევ წერას რომ დაუბრუნდეთ თუ გჯერათ მუზის არსებობის იმ ხრივ რომ მუზის გარეშე ვერაფერს ვერ დაწერს თუნდაც მწერალი ვერაფერს ვერ შექმნის იცით რა წერა ხო დამოკიდებული მუზაზე იცით რა წერა როგორც ყველა შემოქმედებითი ნიჭი და ყველა უნარი და საერთოდ შემოქმედებითი პროცესი არის ძალიან ინდივიდუალური როგორც სამყარო არის ძალიან ინდივიდუალური და ორიერთნაირი თოვლის ფანტელი არ არსებობს და ორიერთნაირი ადამიანი და მწერალი ხო არ არსებობს. ანუ ყველა სხვადასხვანაირად აქვს ეს ნიჭი. ჩემთვის მაგალითად მე არ ვიცი მუზა რა არსებობს. ჩემთვის პრობლემა არის დრო. ჩემ თავში იმდენი წიგნია გამზადებული, რომელიც გადმოტანისთვის ჭირდება დრო. ფულის რო ვფიქრო, მარტო მაგის რო ჭირდება, ეს დრო ვიყიდო. ნუ თავი დამანებონ. სხვა ცოლი დაწებული, რა ქვია, ნებისმიერი სხვა მოკალაკი დამთავრებული, ვინც არ მაცდის რომ წერო, ხო გესმინა? ეს არის ჩემთვის ფული, ამიტომ მინდა რომ აჰა შენ 20 ლარი დავიამანები აჰა შენ 100 ლარი ოღონ მაცავნით რომ წევ თავი სავსე მაქვს წიგნებით უბრალოდ დრო არა მაქვს მაგდენი და ეხა გასაგებია რომ ჩემი მდგომარეობა გართულდა იმიტომ რომ ესადორი მიდიო როგორც წესი სხვა ესე იგი 17 წიგნი მაინც დაწერილი მაქვს მაგრამ სულ გზაში მაქვს დაწერილი იმიტომ რომ გზაში წევ ეხა ესადორი მიდიო ამასთან აეროპორტი დამესიზმა და მივხვდი რომ პანდემიის გამო რომ აღარ მოუხვედი აეროპორტი იმიტომ დამესიზმა და აეროპორტიც ატომი ყავს და თვითფრინა რომ სულ წერ ნავშიც მაქვს წიგნი დაწერილი და აერო თვითფრინავში წერას რაღა უნდა და მატარებელში ხო გადასცან
ასე რომ მე არ ვიცი, სოფო, არ ვიცი, მუზა რას ნიშნავს? აზე არა, ბავშვობიდან იმდენი რამე ჩამესმის, აი ეს ჩალაგებული მოკ იმდენი წიგნი, რომ ოღონ მოვასწრო და კიდე მეტი გადმოვიტანო, ანუ აქციო ტექსტად ეს წიგნი, რომელიც დამაკაზე. მეკეთილი შურით მშურს ხოლმე, როდესაც ამას ამბობენ, იმიტომ რომ რეალურად თავისუფალი ხართ და არ ხართ დამოკიდებული რაღაცაზე, ვიღაცაზე, ხო? რასაც მუზას. არა, წერის თავაზე ნამდვილად არაფერზე არ ვარ დამოკიდებული, გასაგები. ისედაც ხო, ბევრ რამეზე არ ვარ დამოკიდებული. ძალიან პატარა ვიყავ, რომ ეს წურვილი მქონდა და ძალიან პატარა ვიყავ, რომ დავიწყე დამოუკიდებლობაზე ფიქრი. ანუ დამოუკიდებელი ადამიანი რომ გამختارიყავი, მაშინ წარმოუდგენელი იყო. პირველად სახლიდან რომ წავედი, 14 წელს ვიყავ, აი წარმოვიდგინე. და ცოტა ვამაყობდი ამით, იმიტომ რომ იმიტომ რომ ჩემ დედა ჩემი რომ სტრემლები მოადგა ისა, რომ ან ცუდი დედა და მამა მყავდა და ვერ უხსნიდი რომ მათთან კი არ მქონდა პრეტენზიები. მარტო მინდოდა რომ დამოუკიდებელი ადამიანი გამختارიყავი. დღესაც თუ ხართ ესეთი მეამბოხე. რა თქმა უნდა, ხა მე რა შემცვლის ისა, რა ქვია? ცოლი მეეჭვა. არა, რა თქმა უნდა, ხა ხოშოშ მე ხო ის ვამაყობდი ამით. მე აღმოაჩინე რომ ბობ დილანი რამდენჯერმე იყო რა სახლიდან წასული 14 წელს ასაკში. ხო და ნუ მე მგონია რომ ადამიანი ამისთვის იბადება რომ ესე იგი გახდეს თავისუფალი. შეიძლება მთელი ცხოვრება დაჭიროს. რა არის თქვენთვის თავისუფლება? რა თქმა უნდა პირველ რიგში არის მაინც აზროვნების კატეგორია. ანუ აზროვნება რა ადამიანი რომელიც აღიარებს მისგან სრულად განსხვავებულ აზრს და იმ აზრის არსებობის უფლებას ჩემთვის ყველაზე ახლოს არის თავისუფლება. თავისუფლება ჩემთვის არის ადამიანი, რომელსაც ის კი არ უნდა რომ ვიღაცის მორჩილი იყოს ან რაღაცაზე იყოს დამოკიდებული, რომელსაც თვითონ არ უნდა რომ ვიღაც ამაზე მორჩილებოდეს ან ვიღაცას კარნახობდეს ან ვიღაცა იყოს მასზე დამოკიდებული. ანუ ის კი არა, მაშინ კი არ ხარ თავისუფალი სიამდვილეში, როცა ბატონი არ ყავს, როცა შენ არ გინდა ვინმეს ბატონი იყო, მაშინ უფრო თავისუფალი ხარ, ხო გესმით? სადაც აზროვნების კატეგორიაა ესა თავისუფლება. ამიტომ არ დამოუკიდებლობა კი ავადგინეთ, აბა რამდენი წელი გავიდა? ო წელს ხდება, რამდენი ხდება? 91-ში ავადგინეთ, ხო? ეხლა რომელია? 30 წელი ხდება, ხო? წელს 26 მაისს, მაგრამ ამ დამოკიდებულ კი ავადგინეთ, მაგრამ თავისუფლები ვერ გავხდეთ, იმიტომ რომ თავისუფლება უფრო რთული და გრძელი პროცესია. ეს არის პროცესი, რომელსაც შეიძლება მთელი ცხოვრება დაგჭირდეს, რა და დამოკიდებულ უფრო ადვილი აღმოჩნდა, დეკლარაცია მივიღეთ, ხელი მოვაწერეთ და გამოვაცხადეთ, რომ დროშა ავადგინეთ, ღერბი დავიმაშინეთ, თავისუფალი გახდეთ. ძნელია პოსტსაბჭოთა ადამიანებში, ძალიან ძნელია, იმიტომ რომ როგორც ძველი ებრაელებისთვის ეგვიპტეში რომ დაიბადნენ მონობაში და გაიზარდნენ 40 წელი დაატარებდა ეს მოსე, მაგით და დაატარებდა, ამა ბეცეგრე მეგონა პირველად რომ კომპასი დაეკარგა ამ მოსეს და მე აღმოჩნდა რომ ის მონის ფსიქოლოგია აქვს, იმას ის ვერ ხდება თავისუფალი, ანუ ეს საშინელება რომ იბადები მენტალურად მონა, ეს საშინელი რამე, მონები ვერ იგებენ თავისუფლება რა, აი ვერაფრით ვერ იგებენ, ეს შენი მჩნევი ადამიანებს არჯერათ როგორ შეიძლება იყო თვითონ რომ მონის ცნობიერება ვერ იგებს, როგორ შეიძლება ადამიანი იყოს ასეთი თავისუფალი? მე პირად მაგალითზე მიგვზნებ. ეს არის მაინც ხო ის თავისუფლება, მაინც აზროვნებაა რა და განათლებაა და წიგნიერებაა და ბედნიერებას რა შეპოვობთ? რა არის თქვენთვის ენერგიის წყარო? ენერგიის წყარო? ენერგიის წყარო და აი თქვენას მუზა თქვით ხო თქვა? შეიძლება ნებისმიერი ადამიანი იყოს, ნებისმიერი ამბავი იყოს, აი ნებისმიერი ლიტერატურა ხო ეგრე არის თქვენს ხო გაქვთ წიგნი დაწერილი, რომ შეიძლება ერთი შეხედვით სხვისთვის რომ არაფერს არ ნიშნავს, ისეთი ადამიანი გახდეს მთავარი პერსონაჟი წიგნის. შეიძლება ამბავი, რომელიც არაფერი არ არის, ჩვეულებრივია ვიღაცისთვის, შეიძლება სამზაოში იჭორაონ, გახდეს დიდი ლიტერატურა. ხო გესმით? აი მეწერლის ნიჭი რა არის, რომ ამის უნარი აქვს, ანუ არის განსაკუთრებით გაფაციცებული აქვს ცნობის მოყვარეობა და ყურადღება. თუმცა ეს იმას ამჟღავნებს, რომ მარტო მწერლები არიან ნიჭიერები, ყველა ადამიანს აქვს ნიჭი და ყველა პროფესიაში საჭირო არის თავარი ნიჭი და მეორე პლუს შრომა. თქვენასაც მეუბნები ბედნიერება, მე მგონია რომ მარტივად შეიძლება ადამიანებმა ყველა ჩვენთაგან მივაგროთ ბედნიერებას. თუ ვიცხოვრებთ იმით რაც გვიყვარს, ანუ ჩვენი პროფესია იქნება, ჩვენი არჩევანი იქნება ის რაც ჩვენს გონებასთან და გულთან არის ყველაზე ახლოს. ვისი კეთებაც გვსიამოვნებს და საპინისპიროთ, ესე იგი რატან ჯო არის წარმოგიდგენიათ რომ ყოველდღე იარო იქ სამსახურში დააკეთო ის რაც გძულს. და სამაგოდ რა ბედნიერება და რა სიამოვნება რომ ყოველდღე ისწავლო ის რისი შემეცნებაც გინდა, ყოველდღე აკეთო ის რისი გაკეთებაც სიამოვნებს და ყოველდღე განვითარდე. ეს არის წარმოუდგენელი ბედნიერება, ისეთი სიამოვნება. ამას დიდი ბედნიერება მე მგონი არასდროს ადამიანი ხდება ყოველდღე პროფესიონალი. იმიტომ რომ ეს პროცესი არის უსასრულო, არ მთავრდება, ეს სიკვდილამდეა. სიკვდილამდე, ანუ რასაც მოასწრებ იმას მთელი ცხოვრება აკეთებ. ანუ მთელი ცხოვრება წინ უნდა იარო და მთელი ცხოვრება განვითარდე. შეიძლება ახსენებთ ხოლმე ზოგადად სწავლას და რომ ადამიანი ყოველთვის უნდა სწავლობდეს და ყოველდღე ვითარდებოდეს. რამდენი წლისაც არ უნდა იყოს. თქვენ რა პროცესში ხართ ამ მიმართულებით? რას სწავლობთ? მე ვსწავლობდი ხუთ უნივერსიტეტში. რომ ახლა რა მიმართულება გაიქვია? რომ გამიშვა შემაცოლმა, მოძებნ მიმართულების მოძებნას რა უნდა?
კიდე ჩავაბარებ სხვა უნივერსიტეტში. იმიტომ რომ მე აი ხო ისე წერლები როგორ არის ძალიან ცნობის მოყარ ყველაფერი მაინტერესებს. ერთ-ერთი არ მაინტერესებს მოდა. მიხვდი რომ მოდა არ მაინტერესებს. დაჩა ყველაფერი მაინტერესებს სამყაროში. პოლიტიკაც მათ შორის როგორც არა მე მოდა არ მაინტერესებს თორე პოლიტიკა როგორ არ მაინტერესებს. პოლიტიკა გვინდა არ გვინდა ვინტერესებს თორე პოლიტიკაზე მაინც დამოკიდებული ვარ თორე. გასაგებია რომ მე არ მინდა რომ ვიყო რა ქვია პოლიტიკოსი თორე არ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი 5-10 წლის შემდეგ პოლიტიკაში? არა, რა თქმა უნდა, არ წარმოგიდგენია, ბუნებრივია, რა საქმე მაქვს, რა მინდა, რატო ვიწვალო ისა რა, როცა შემიძლია ვიყო იქ სადაც მსიამოვნებს ყოფნა. იქ რატო ვიყო? მე ფულის შოვნა მე არ მინდა, ფულის შოვნა რომ მინდა, სხვა რამეს მოძემი. სულა დამჭირდებოდა, იქ ხო დიდი ნაწილი. ყოველას არ ეხება, გასაგებია, იქ რაღაც ნაწილი შეიძლება არის მცირე, ნამდვილად. ვისაც უნდა რომ რაღაც შეცვალოს, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი არის მარტო იმიტომ რომ მოასწროს იმ 4 წელიწადში თავის მილიონები გაამრავლოს. მეტი არაფერზე არ არის. სიამდვილეში ამიტომ არის. ეხლა მე არ მინდა არ მე იმდენი რამეა სამყაროში უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ფული და ფული არ არის მთავარი. ამ ვერ გაიგო ამ ხალხმა. თქვენ რომ ხელისუფლებაში ყოფილიყავით, რა აქმედით ნაბიჯებს გადადგამდით? რა რეფორმებს განახორციელებთ? ძალიან ბევრს თავარი დავიწყებდი, აი როგორ თქვით, განათლებით. იმიტომ თავარი არის არასაკმარისი ციგნიერება და განათლება. გაუნათლებელი ხალხი და საზოგადოება ვერ ქმნის წარმატებულ სახელმწიფოს და ქვეყანას. გამორიცხული. ყველა ჩვენი პრობლემა, აი რაც არის ხა დღევანდელ საქართველოში, არის პირდაპირ კავშირში არასაკმარის განათლება. ამდენი არაპროფესიონალი, ამდენი ყველას აქვს დიპლომი, ზოგს 3, ზოგს 5, ჩემსავით ზოგს 20. და არ ვერ მოძებნით დეპუტატს კი არა და მინისტრს. ხელოსანს რო დაგჭირდეთ, ვერ მოძებნით პროფესიონალს. ისეთი კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს. რო ხელოსანს საგათობა გაგვიფუშტა შარშან და ვერ მოძებნით ადამიანი, ვინც გათმობას გავიკეთებ და გავიყინოს უკმილებს უკაკუნებდი ყინვისგან, ზანთარში. ეს არის მთავარი პრობლემა და პირველი, რასაც გავაკეთებ, ჩემის აზრით, ყველაზე კარგი ხელისუფლება ის იქნება საქართველოში, ვინც მიხვდება, რომ მთავარი არის რეფორმა განათლებაში. ადამიანის ფორმირება ძალიან ადრეულ ასაკში იწყება, უკვე სკოლაში, რომ მიდის ბავშვი, მას შეიძლება მთავარი მეგზური, მთავარი პროფესიონალი უნდა იყოს მასწავლებელი. ყველაზე დაფასებული უნდა იყოს მასწავლებელი, იმიტომ რომ მე გვიან არის. ეგ არის სახლის აშენება რო გინდა და ისა კაი სახურავი რო იშოვო და კარგი ფანჯარა და ის რო არ კონდეს საძირკველი, საძირკველი ადამიანის საძირკველი, საზოგადოების საძირკველი და სახელმწიფოს საძირკველი არის პირველი ნაბიჯი. პირველი ნაბიჯი არის სკოლა, იქიდან იწყება. საბავშვო ბაღში შეიძლება ეს არ იყოს ასეთი ესა ტრაგიკული, მაგრამ სკოლა რო არ არის რა ქვია რეფორმაცი რეფორმირებული და სკოლა რო არ არის მიხედვილი და სკოლაში რამდენი პრობლემა, ის ყველაფერზე აისახე. ყველაზე დიდი ანაზღაურება უნდა ქონდეს მასწავლებელს, ყველაზე პრესტიჟული უნდა იყოს მასწავლებლობა, რომ ადამიანმა ჩამოყალიბება პიროვნებად, პროფესიონალად და მოკალაკეთ დაიწყო სკოლის ასაკში. ეს მოხდა იმ ფინეთში, მე რა ქვეყნების მომწოს, იქ ამას მივხვდი. რომ თავი არის სკოლა და ჩვენ ამ სკოლას არავინ არ მიხედა, არც ერთმა ხელისუფლებამ, იმიტომ რომ ჩვენ გვიყურებენ როგორც ამომრჩევლებს და სკოლის რეფორმა. ვერ ჩაეტევიან ფიზიკურად. ხო, ვერ ეტევიან ფიზიკურად. სკოლის რეფორმაცია შემდეგ შეიძლება მოიდეს 30 წელს მერე. ვინ დაელოდება 30 წელს? მათ უნდა სტრაფად იშოვონ ფული და სტრაფად მოგვატყუო რომ ხმა მივცეთ. ამიტომ იმას ვინ გააკეთებს? არავინ არ აკეთებს. ო არ თასე. სკოლის გარეშე წარმოგიდგენია. როგორი წარმოგიდგენიათ ჩვენი ქვეყანა, უფრო სწორედ სახელმწიფო 20 წლის შემდეგ? მე მაინც ძალიან ოპტიმისტურია და უკეთესად წარმომიდგენია, იმიტომ რომ შესაძლოა ვატყობ რომ სხვა თაობის ადამიანები, სხვა ადამიანები გაჩნდნენ საქართველოში, რომელსაც არ მიუღებელია ეს ტყუილში ცხოვრება და მიუღებელია ის, რასაც უყურებენ და ხედავენ და უნდათ რომ შეიცვალონ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ყველაფრის შეცვლა, რაც არ მოწონს. ანუ სანამ გექნება მოლოდინი, რომ ვიღაც სხვა შეცვლის, მანამ სუფუჭი ილუზიაში მოგიწევს ცხოვრება და როგორც კი ჩათვლი, კარგი სახელმწიფო ეს არის, სადაც ყველა მოქალაქე თვლის, რომ ის არის პასუხისმგებელი თავის ქვეყანაზე, ცუდზეც და კარგზეც. ანუ ჩვენთანაც თუ ეს მოხდება, ჩვენ ყველა დავიჯერებთ, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენთანგანი ვართ პასუხისმგებელი, რა თქმა უნდა შეიძლება. ასეთ თაობა გაჩნდა სხვადასხვა საქართველოს, სხვა თაობა გაჩნდა. ხო გეუნებით ახლა. ხო ძალიან უხერხულია შვილი როგორ შევაქო, მაგრამ ჩემი თაობის ადამიანი ვერც ერთი ვერ გაბედავდა მიმტანად მუშაობას. ეს უკვე სხვა თაობა, ვისთვისაც შრომა არ არის ატაკილო. ჩვენთვის პირიქითი ყველა გეუნებოდა. თუ არის სწავლა, მოგიწევთ მუშაობა. ანუ ხო აბსურდი იყო, რატომ უნდა მესწავლა, რომ უსაქმური ყოფილიყავი? აი წარმოიდგინეთ რა აბსურდში ვიზრდებოდი. ახლა იმედია შეიცვლა. ასე რომ 20 წლის მერე კაი საქართველოს იმედი მაქვს მაინც. არის თუ არა სტერიოტიპი, რომ ხელოვანი ადამიანები რთული ადამიანები არიან? ადამიანი ისეც რთულია, გინდა ხელოვანი იყოს, გინდა კარატისტი და რავი, ადამიანი საერთოდ რთულია. ხო ხედავთ, აი შედარებით კუთხით ახლა ზოგადად. არ ვიცი ხა, ამის პროცენტი ვინ დაადგინა და სტატისტიკა არ არსებობს, რავი, შეიძლება სანტექნიკოსი უფრო რთული იყოს, ესა რა ქვია, რავი, ამის ისა, უბრალოდ შეიძლება ხელოვანი რადგან ცნობილია, ამიტომ მისი ცხოვრების და ხასიათის ამბავიც ცნობილია და ამიტომ გონიათ, რომ ხელოვანია რთული თორე. ისე ხარ? როგორი ადამიანი ხარ? შეიძლება ბატონო? თქვენ როგორი ადამიანი ხართ?
რთული ალბათ მე აბა რა ვიცი ამა მარტივი არავინ მე მარტივი ადამიანი არ შემხვედრიან და რა აღარ მევიქნები მარტივია რთულია საერთოდ ადამიანი რთულია არ არის ასეთი მარტივი როგორც ეგონათ ცივილიზაციის იმას ხო შეიძლება ყოფდნენ ყველაფერი შეიცვალა ხო შეიძლება ტექნიკური პროგრესმა რა არ გამოიარა რა არ მიაღწია მაგრამ ადამიანი ისეთი რთულია ანუ მაინც ადამიანია მთავარი სირთულე სამყაროში ყველაზე ამოუცნობი ხო ყველაზე ამოუცნობი აბა კი ბატონო ამბიოთ ესე რისი გეშინიათ ცხოვრებაში ყველაზე მეტად ის მეშინია აა რა კორონაში არ ვიცი დროის შიში თუ გაქვთ არა არა ასეთი რა იცით რა სიკვდილს არ მეშინია ხო კლინიკური სიკვდილი მქონდა და კლინიკური სიკვდილის უპირატესობა რა არის რომ გათავისუფლებს შიში სიკვდილში ისალა და ამას ემატება ისიც რომ წერილების თავარი უპირატესობაც ეგარ რომ ლიტერატურა არ სიკვდილში საერთოდ არ აქვს ანუ ესე იგი ორმაგიის მაგრამ ისაც არ მქონდა ბავშვი ადრე დაიწყე წერა და მივხვდი რომ წერამ გამათავისუფლა ამ შიში ანუ ადამიანი რომელიც წერს იქ სადაც ლიტერატურა იქ სიკვდილში ქრება და მე ამას დაემატეს კლინიკური სიკვდილი რომელიც ისე გეხმარება რომ საერთოდ ამიტომ სიკვდილში როგორ არ აქვს მე სხვა შეზე აღარ ფიქრობ ხო გესმით აი სხვა შეიძლება ყველა შიში მეათე ხარისხოვანი იყოს ან მეასე ხარისხოვანი ნუ ხო და ისე ხა რაღაც იმაში მაქვს ხო გასაგებია რომ კორონამ რომ მომკლას ნახდათ არ მინდა მირჩევნია რომ მიდიოდეს წერალი კორონათი მომკვდა არ არის სასიამოვნო დეტალი ბიოგრაფიისთვის და ხო და მირჩევნია სხვა რამე მომკლას ვიდრე კორონამ გასაგებია ერთხელ და 70 სიყვარულის თუ გჯერათ ერთხელ და 70 ანუ გულისხმობთ ერთი და იგივე იმისი ერთი და იგივე ადამიანის მიმართ ერთი და იგივე ადამიანი რო გიყვარდეს კი ა რა თქმა უნდა მე მაქვს ასეთი ისა ერთი აკავს ამოჩენებული ადამიანი რომელიც ძალიან მიყვარს და იმ სიყვარულს არაფერი არ შეცვლის საშინად ესე იგი არ ვეთანხმებით ერთმანეთს და არაფერში არ გავართ რო ამბობენ ხოლმე ხო ის მეცინება რომ ხასიათი რო გაშორდები ხოლმე და ხასიათით ვერ შეეწყვეთო და როგორ უნდა შეეწყოს ორი ადამიანი ორი ერთნაირი ხასიათი არ არსებობს სამყაროში და ეს ხო სულ ტყული ის არის რა ქვია мотивация. Арасеос ეგეთი ნამე და. თუ ძლიერდება ყოველ დღე თქვენი სიყვარული. იცით რა არის რომ ბევრი ის აქვს. ეხა უცნაური მე არ ვიცი ყველა ის სიყვარული ინდივიდუალურია რა. მოგით ყველა სიყვარული არის განსხვავებული. ასეთი არის სამყარო, იმიტომ რომ ადამიანები არიან განსხვავებულები და. ჩემ შემთხვევაში ხარ ვიცი ახლა მე და ჩემ ცოლს ხო თან წელს რა 30 წელი გვისუნა. არა რაც მე მეზიზღება ის მოწოს მას და რაც მას უყვარს ჩემთვის არის ჯოჯოხეთ. მაგრამ ერთხელ არაფერი არ ესე თემი ამ დღეს არანაირი კამათი ანუ რაზე ვეკამათო აი რადიკალურად ხო გესმის რა ვსვამ ანუ მე ვხდი რომ მაგეთო არ ჩხობ რომ სულ არ მინდა რომ მეკითხენ ხომ აი როგორც არის ისეთი არა ეგეთი შემიყვარდა და იყოს რაზე აქ ისე რა ქვია გამოცულას ხო და ეს სიყვარული არის არა ეს იმას კიდე შეიძლება სხვა არ მყარებია და სულ არ ფიქრობ რომ არ შემიყვარდება ეს არავინ არ იცის ადამიანი არის ამოუხსნელი სოფო არავინ არის მაგრამ ეს სიყვარული რაც მაქვს მაგალითად ჩემი ცოლის ეს რა თქმა უნდა მარადიულია იმას ვერაფერი ვერ შეცვლის გასაგებია რომ ეს არის ერთადერთი და სულად განსხვავებული სხვა თუ შემიყვარდებოდა რამდენი მყარებია და შეიძლება ახლაც მიყვარს მაგრამ და არ ვიცი მაგრამ ის ხო სხვა განსხვავებული სიყვარული ყველა სიყვარული განსხვავებული სამყაროში რომ შეგეძლოთ ერთი რამის შეცვლა რა შეცვლილდით ერთი რამის შეცვლა ორი იყოს ხო, არა, ბევრი რამე შევცვლიდი, რა ვიცი, მე არ მომწონს სამყაროს. Ну, პირველ რიგში საქართველოს შევცვლიდი და ну, მე მგონია, რომ ესე იგი, იქნებოდა რაღაც გადამდები და შეიძლება სხვაგან თვითონ ბევრი რამე რაც სხვაგან შეიცვალა, ის უფრო მომწონს, რომ მე არ მომწონს ტყულის ვერ ვიტან მაგას. აი, ვერ ვიტან ტყულში ცხოვრებას და ძალიან დიდ ტყულში ცხოვრობთ, რა. ხო, ახლა ნორვეგია და სხვა ხსენ. ჩვენთან გამოკითხეთ, სტატისტიკური გამოკითხვით, სოფო, რა გამოიწვევს, ანუ ჩამატარო, ესე იგი 90%-ზე მეტი თავს მიიჩნევს მორწმუნეთ და ეკლესიურად და სხვა ქვეყანას ვერ ნახავ რომ ამდენი აგრესია იყოს, ამდენი ზიზღი, ამდენი დანაშაული, ამდენი კრიმინალი და ამდენი ბოროტება. და იმაში ხო მე ხო არ ვარ Facebook-ის მომხმარებელი, რატო არ ვარ? ნუ გასაგებია პირველ რიგში რომ დრო არ ამაკ და რო ვაყვიდები ადამიანებს, როგორ გავხდები ამ აგრესიის და ზიზღის მონაწილე, რასაც ადამიანები ამდენ დროს და ენერგიას უთმობენ. ეს რა არის? ეს რა შეთავსებადებაა ქრისტიანობასთან და ეკლე რო კითხო ყველაფერს არის მორწმუნე და რა მორწმუნეობა ეს არის ასე თუ გეზიზღება ადამიანი და რა ქვია შენ თანამოქალაქე ასე თუ ვერიტან რა ქვია მხოლოდ იმის გამო რომ შენ არ გეთანხმო და განსხვავებული აზრი ძალიან ცუდად არის ჩვენი საქმე ხო და ბევრი რამე შევწვდი რა თქმა უნდა ეხლა გვაქვს ბლიცის რუბრიკა მოკლე კითხვების მოკლე პასუხების ბოლს რომ წიგნზე იტირეთ
გელა ბაბლუ ისა ბუდიში თემურ ბაბლუანის მზე თვარე და პურისხანი თვარე და პურისხანი თქვენ ცხოვრებას ფილმის სახელი რომ ქონოდა რას დაარქმევდით ფილმის სახელი არ ვიცი და ციგნით იყოს ერთხელ დამირეკა ესე იგი ადამიანო და მითხა რომ ყველაზე მაგრა გავხართ ოთარიოსანის ფილმში რო არის იყო შაშვი მგალობელში პერსონაჟი რომელიც მთელი დღე რო ძალიან მაგარი პერსონაჟი ბოლოს ლურსმანს მიაჭერებს ხო გელა კანდელაკის პერსონაჟი მოკლედ არის და დავფიქრდი და მართლა გავს ჩემი ცხოვრება იმ პერსონაჟის ცხოვრებას. თქვენ ცხოვრებაში ყველაზე უხერხული მომენტი? უხერხული იმდენი მქონია რა ვიცი. ძალიან ბევრი. მთელი დარჩენი ცხოვრების განმავლობაში ერთი პროდუქტის ჭამა რომ შეგეძლოთ, რას აირჩევდით? პორტოხალს. პორტოხალს? ალბათ. რომელი წიგნი ასახავს ყველაზე კარგად ქართულ რეალობას? წიგნი? ჩეკინო. ხო, ქართული წიგნებიდან ყველაზე დიადი ნამდვილად რუსთაველის ვეფხვის ყავოსანი. ნამდვილად და რო კითხვა როგორ ამ კითხე? რომელი წიგნი ასახავს ყველაზე კარგად ქართულ რეალობას? აა, ქართულ რეალობას? სხვაშორის ლიტერატურა ხო იცით როგორა? ლიტერატურა უფრო რეალურია ვიდრე რეალური სამყარო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ასე ამბობდა ბორხესი და ვეთანხმები. ასე რომ ვეფხვის ყავოსანი, ესე იგი არ წამომწდენი. აა, ვინ გიყვართ ყველაზე მეტად? ვინ ადამიანი ერთი? ხო. საკუთარი თავის მეორე. არა მგონი, მე არ მაქვს სერიოზული ამისა დამოკიდებულება საკუთარ თავთან, ისეთი რომ ასეთი დიდი სიყვარული მქონდეს და დიდი სიყვარულით ვინ მიყვ? ესე ერთი ადამიანი? არ ვიცი, მამა გარდა. ესეთი პერსონაჟი და ასე. ისეთ რა მამა გარდამეცვალა და სანამ ცოცხალი იყო, ვერ წარმომედგინა რომ ვერ არც მიფიქრია რომ დიდი სიყვარული მქონდა და რო გარდაცვალების მერე დაიწყე ამაზე ფიქრი. ანუ ეს ყოველდღე მახსენდება, ეს ძალიან უცნაური რამ. ხო და მაგას ვფიქრობ, რა არის ეს ყოველდღიური, ესე იგი რამდენი წელი გავიდა უკვე და ვერ ვიგდებ. ხო და შეიძლება იმ სიყვარულის ბრალია, რომელიც არ ვიცოდი რომ მქონდა, არ ვიცი. თქვენი ყველაზე ცუდი თვისება? ცუდი თვისება ძალიან ბევრი მაქვს. ერთი, ორიც იყოს. თა ბევრი ცუდი თვისება. ადამიანს რო ველაპარაკები ან ადამიანის ჩაცმულობას არ ვაქცევ ყურადღებას, მაგრამ ისეთი ცუდი თვისება მაქვს, რომ ფეხსაცმელისკენ გამერბის თვალი. საშინელი ვერ. ბევრისგან გამიკია. ვერ ჩემ თავს რომ ანუ რა არის ფეხსაცმელი, მაგრამ ნუ დავხედავ რომ ველაპარაკებო, დავხედავ ხოლმე, ვერ ვიკავებ თავს. და საშინელი თვისება ისე მცხვენი, აი უხერხულად თუ გიგზნია თავ, რა თქმა უნდა, აი ბეჯო მიხვიტო, სულ მგონია ისიც მიხვდა რომ გავაპარე ფეხსაცმელისკენ, ისა რა ქვია თვალი. ეს ერთი მაგალითია, ბევრი ცუდი თვისება მაქვს, რა თქმა უნდა. რა ოცნება გაქვთ? რაზე ოცნება? Ну, კარგი თვისებაა, გეტყვით ერთი მაქვს. არავისი არ მშვენს. ეს მაქვს კარგი თვისება და მიხარია ყველას წარმატება. ეს ორი კაი თვისება მაქვს. დანარჩენი ალბათ ცუდი. რაზე ოცნებობთ? რაზე ოცნებო? აა, რა ვიცი, ბევრი წიგნიზე ისევ. ბევრი წიგნიო წავიკითხო და ბევრი წიგნიო დავწერო. ანუ დრო რომ გქონდეთ, ისე დრო რომ გქონდეთ. დანარჩენი მე მგონია რომ ადამიანისთვის შეუძლებელი და მიუღწევ რაფე არ არის? არაფერი. ყველაფერი არის რეალური და შესაძლებელი ეს თვითონ ადამიანზე და მინდა რომ ადამიანი შესაძლებელი არის მართლა უსაზღრო. ასე მგონია მე რომ სულად უსაზღროა და ჩემი თავი როცნაირად მაინც წიგნებს უკავშირდება. ვერაფერი ვერ აღმოვაჩინე წიგზე წიგნის ალტერნატივა. ანუ წიგს რაც შემე ვერაფერი. ამიტომ ყველა ჩემი ოცნება და სურვილები მაინც წიგნებთან არის დაკავშირებული. ან წაკითხოს და ან დაწერეს. მადლობა რომ ჩემი გადაცემის სტუმარი იყავით და გისურვებთ რომ გამონახოთ დრო და დაწეროთ ბევრი წიგნი რაც ძალიან ჭირდება ჩვენს საზოგადოებას. ასე ამთავრებთ ხოლმე გადაცემას. ამართლა? კი ბატონო.